გამარჯობა. მოგესალმებით. დღეს ადრეს ხუჩაბათია ყველაფერი სილამაზეზე, სილამაზეზე და ჯანმრთელობაზე და კიდევ ბევრი სხვა. თავის მოვლაზე, გაზაფხულთან ერთად, ბევრი რამ იცვლება ორგანიზმში. ყოველ შემთხვევაში ბევრი რამ გვეცვლება ჩვენ და ეს ძალიან თვალხილული არის ხოლმე. იცვლის თმა სტრუქტურას, თმა გრადობას. ფრჩხილები რაღაცნაირად ფერმთავდებიან, ტყდებიან, ყვითლდებიან, სახეს იცვლიან და ყოველთვის გაზაფხულზე როცა გინდა რომ უკვე ქუდიც აღარ გეხუროს, ხელებიც გამოაჩინო, ღია ფეხსაცმელიც ჩაიცვა, ბევრი პრობლემა ჩდება ხოლმე. ამიტომ გვინდა რომ ეს პრობლემა დღეს რაღაცნაირად განვიხილოთ, თავსაც მოუაროთ. Მოგეთ უმეტეს რომ მოგე დღეს ვისაუბრებთ ყველაფერი ფრჩხილების შესახებ. როგორი უცნაური ცავი და მოგეჩვენოთ ფრჩხილის მოდა, ასე ვთქვათ, წყალებში ზუსტად ისეთივე ცვალებადია, როგორც ტანსაცმლის, აქსესუარის, ფეხსაცმლის, მარცხნილობის და ასე შემდეგ. იცვლება მისი ფორმა, სიგრძე, დამფარავის საშუალებები, ხან ბჭყვიალა, ხან დაბინდული, ხან პირიქით მოვეტონია და ძალიანაც არ არის მოდაში რაღაცაფერი. Მოკლედ ძალიან ბევრი და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში კიდე აქსესუარებით დაიწყო და სხვადასხვა ხრიკებით გამდიდრება. ძალიან ეს გამიხარდა მე დღეს, იმიტომ რომ ამას ჩემ თავზე გამოვცდი და საერთოდ მოვლილი ქალის ერთ-ერთი ატრიბუტი მოვლილი ფრჩხილებიც არის. მეც ესე მგონია, პირველი თვალი მე მგონი მაინც უფრო ფრჩხილია. ეს სულაც არნიშნავს რომ უნდა ფრჩხილი იყოს მეტრე ნახევრიანი, წვეტიანი და უცებ წითლად შეღებილი დიასახლისები, რომელსაც სულ წყალში ან ფქვილში ან რაღაც საქმიანობაში გვაქვს ხელები, ჩვენ შეგვიძლია კი იყოს მოწესრიგებული ფრჩხილი. მაგრამ ამისათვის ძალიან გვჭირდება დამხმარე პროფესიონალები, რომლებიც დაგვეხმარებიან. დღეს ქრისტო შენ მოგვიყვანე ხო ესეთები? კი, დღეს ჩვენ გვყავს ესეთები. მოდი მოვიწვიოთ. ეკა კემლიშვილი, სტუდია ნეილსის მენეჯერი და ორი არაჩვეულებრივი ადამიანი მოყვება მას, რომელიც დაგვეხმარება ფრჩხილების გამამაზებაში, ჩიკო და ნანა. თუ არ მეშვა, მობრძანდით. მობრძანდით. გამარჯობა, სალამი. გამარჯობა. მე ძალიან მოგები პირდაპირი პირდაპირი და ჩვენს პირდაპირი გვინ მომყვება სალონში. მე წამოყვები, იმიტომ რომ ეს არაჩვეულებრივი სალონი ძალიან ახლოს მდებარეობს შენ სახლთან, მოსეშვილის ქუჩაზე არიან და ძალიან ხშირად გამიწია გულმა, არ დავმალავდა დამპატიჟეს კიდევაც, მაგრამ აი ვერ მოვახერხე, ვერანაირად რომ იმსულიყავი და აი აი ხო მოვახერხე, რომ სამი საშუალება რო როგორც იქნა მოგოებო წაი. ოარო თავს აი ეს პირდაპირი. აქიმდენი საინტერესო ჩემზე ადრე იყვნენ წერილები გოგოებით ორი აბა დამასწრებდი დაგასწრებდი გადაჯდომას. მოვედი, თან დავიწყოთ საუბარი, თან უთხრათ მაყურებელს რომ მე ეხლა არა მაქვს კლად მოვლილ მდგომარეობაში, საკმაოდ დიდი ხნის წინ ამ ფრჩხილები გაკეთებული, არაფერი არ მისვია და დავიწყოთ რას მიპირებთ მე. პირველში შევხედავთ ხელს. ხო, გავიგებთ რა მდგომარეობა. დეზინფექციას ვაკეთებთ. პირველ რიგში ჩვენ და თქვენ ხელს ორივეს. შემდეგ ვიწყებთ სურვილის და მიხედვით რა გვინდა რომ გავაკეთოთ. იცით რა გვინდა? მე ვინაიდან მაქვს სპექტაკლი, მაქვს გადაღება. ამიტომ ვერ მივცემ თავისუფლებას, რომ რაღაცა ისეთი ძალიან ყვირალა და ესეთი მჭახეფერი გავიკეთო. მით უფრო რომ ეს არის ცოტა პრობლემური მოსაცილებელი. ანუ მე სახში ჩვეულებრივად აცეტონით ვერ მოვიცილებ. ამიტომ გამიკეთეთ რაღაც ნეიტრალური, რაც იყოს ლამაზი და არა ძალიან თვალში მოსახვედრი. მე კარგი სპექტაკლი კი მაქვს გადაღებები, მაგრამ აი როგორც მე მინდა, ისე შემიძლია წავიდე იმ გადაღებაზე და რასაც გამიკეთეთ ყველაფერი მომეწონა. უბრალოდ ეხა მინდა პირველ რიგში შეიძლება რაღაცა ისეთი ხუთი წესი რომ ჩამოვთვალოთ ფრჩხილის მოვლისა, რაც აუცილებლად ქალმა უნდა თქვა ყოველ დღეურად კვირაში ერთხელ გააკეთოს. აბა ქალბატონო, ყველაზე კარგად გინდა მეც და რა თქმა უნდა სპეციალისტებსაც ფაქტურად მათ აქვთ შეხება. პირველ რიგში ალბათ ის რომ პირველი წესი რომ ყოველდღიურად მივხედოთ ჩვენს ხელებს, ფრჩხილებს, რადგან ყოველთვის ფორმაში გამოიყურებოდეს. ალბათ წესების მიხედვით ფორმის მიცემა, შემდეგ დამუშავება როგორც ასეთი მანიკურის პროცედურის სახით, ფერის შერჩევა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის,
Da, sunt curnalo procedure bi. Zainteresat. Sunt curnalo mai interesos cola se mete. Tei rom ar mohme sa es ane bi carcemo. Tucat rom ari osm trevadi, ims trevadi. Rom ikertsleba holme. Pchili gaza puza gansak utrebit. Vitaminism mire barat cona dale varom carge es vitsite. Cola se cargat rom mohme de psiki vet mazet asia magram. Ai care ten? Rashid leba rom. Cabuk. Tot ce am. Chiar tucat ara salon sharmet igiu la zaidia sa. Lisef și uzbe să aștept să-mi caracă tot. Caracă limon, marilian, scalșitebe. Marilian, iar sodian. Sodian, scalșitebe, boti și marilian, mă aștept să-mi camuire. Irveli, sunt cu atât chili, iar sunt trevati, reset, mete scalbatone, piam, am asucivien. Este risca moțul limit, am ro, sa cartele și rato, mi rebuli, iar sunt clasic urmanic, urisca keteba, sa da ce disi, sunt cum ademoic, ras nuna, dar inici nu si, nu ne sac, tam țavi funcția. Risi, cum ademoic, risim, treba și azi, ani, epsprecia. Upro, mereu am hmarit, treba, intro, ai, mi berge și mi nici neviaru, mai zalia, am oic, rilita, pirul tres, mokțom, magram, mere, ordre și pcili ca sa ketebe, lieta. Martalie, ce mi da cu robarom, rasu program. Mă am ochiul meu tu promale izrateba. Iți trebuie să scădeți cu care arse bops. A câte din gamul din are? Cine v-a îmbătut arest ori manic bez proceduri? Gamul de pe Israel mordreșie manic uri ca să câte beli. Israel nu are schimbat mochiuli. Tavis tavat zian de pe titan. Dansa interesată am de sau bops magram. Iți trebuie Tanim de Europa momente, echva, sahlis piro, zim to, ce hogox, patara, saidum, loro, esbloki, ide, șemdek, ide, vertist, umrit, gamdi, drdeba, romelic, ukoetalian, acred, dagokalian, nepsmovlaze. Salon, es salon, tanda, ca și rebul, probleme, zeminde, visau, pro. Zugadat. Pirveli problema, rodesat, pchilis, mulis. Trebuie să mă uitez la ce se întâmplă, să salvez și mi-e de aris sterilizarea. Dreseți cu avsme megobrebi, romlebit, salvez și dadien, tavian, tehesați cu obis, nagrebit. Asia, ara reis. Imitom, eu odror, deseți, șemo video, șici, gaci, da, miscade de biste, idem, bebri, schodava de biste, a ies problema, dres, moce strige buri, eu, aia mi s-a și șrobe, am isătucat. Cam o colilă și șebi, cerchi de varis. Vreau cum de sterilizație, o lasem nici în lovani, am minam de la Tsasalon, am sfârșit și vehebi, am venit cu Israț, cuengua cu scachetebuli, s-ar tot sterilizația, are sorisahi, te s-ar sterilizația de dezinfecție. Vreau să-l chinis instrumente, bia, da, cuengu bune, bia, să ții reneben, absolut, o la feri steril de ba, ora s-a mutat gradus Celsius. Asta e un diah. Magram, la ce heba arăg în instrumente, sam și trebuie să-i zic neva clibe, bi punge, bi tu ase șemdec, am să cred că trebuie dezinfecția, că tot rogore, si reț heba, da șemdec cu specialuri sterilizatori, romi să-ți acu trais pe rischive, bi, zore da, am să meșu obit, heba, am să dezinfecție, ba magram, im și trebuie să tu romel mi clip, san punz, conda și heba sischtan, am să trebuie să-i suc, iar este ergira, de gamă, că ne-a vizitat ca da, toski, magram, tu când se va nahsene, Rom tavisi nagrebi aqs mahmarebels chvens gvaqs aseti nagrebi gaketebuli kristinas cins devs es napoli Gine, haos este. Și am o copilă. Egre arari. Tot așa ne-a avut lucrul. Anu, mi-e zis, mă minte, da, e citrom, o, vel, tu s-a luat și rota mea, doar pe debel, vii că te pțchile, nu că e crem smisme, da, s-a luat smisme, da, a se tu se stiloberum, ce mi-e hele aramat, o amasat ca moi, o brusa, amit, ce am să arat, mă cam. Aia e scola pericol, mai intra, arat, mă hrib, apuce, pțchile. Tkven ragai hart, concret, o pțchile, să studia, mi-e mai interesat, sucov, hedea vrogor, mă cam, tan Cuitrat, rogor zruna, dar am arătat o care, când o pase, aram, da, am ragat să sauli. Am bebit, ce înseamnă ce am Mi-au gnișnat dimas, rog, pe vrei am popsta utcuiat ce în tuisat, rom, ai tundat gilișem, tu ai ce în zian de ba. Zian de ba. Ki, agram, ne plianat, veți în arm de ghebi, sau tu ce în salon, veți în arm de ghebi, am o să-ți rebas, cam am din arechi, dar ce în da zian de ba, de ba, specialist ismier, arat cu ad gheli, anagrelia zian de des. Am procedurist, rog, gândeți tu ai nehvat, schelmanic, uschic, eteben, sau tu ai ce în spirpit, izeda
პირის გადაკლიპა. Მაგრამ მაშინ რო ძახდება მაღალი სიუხეშის კლიპი ზედმეტად ფრჩხილის გადაკლიპა, ამ შემთხვევაში ზიანდება და ეს ვისი ბრალია სპეციალისტის. Და აბა თქვენ შემთხვევაში ხო ხდება გადაკლიპა, მაგრამ ენებს სხვადასხვა სიუხეშის კლიპებს, ან გრიტების მიხედვით იზომება, რაც შეიძლება ნაკლები სიუხეშის კლიპს იყენებენ გოგონები. Da, soret aseti metodit, naklebat vehebit pchilis pirpitas, rats uqi agharizos aranaer dazianebas. Da, damtsavi tsamisves, gaklibis shemdeg, ekha ragatsa zalem zaprisonit damtsavi ari es pchilis. Es aris primeri, tkuens pchilsa da gels shoris damakavshirebeli khazi es vtkhvat. Anu ek pchilsa its. Eka, ekhla gogonebi iketeben ragatsa biogeni. Eseti akhal tekhnologieebs, kho es klassikuri. Manicuri, rasat scuia, ceulebrivi, nu nebis moțra, da mușave, bașem de sigrdis corecția, da ceulebrivi, adamianuri, chimiuri, magram zelmaduri, lakis casma. Ეს ერთი პროცედურაა და შემოვიდა ახალი. Აი ახალ მეთოდებზე გვინდა რომ ცოტა კონკრეტულად. Აი ეგრეთ მე ვიცი რომ შილაკი ეს არის კონკრეტული ფირმის დასახელება, მაგრამ ამ ტექნოლოგიას ქვია გელი ლაქის პროცედურა. ეს არის რომ მაყურებელმა რომ გაიხსენოს რაზეა საუბარი, ეს არის ისეთი დაფარვა რომელიც ძალიან დიდხან არ ძრება თავის. ყველაზე მთავარი ეს არის ეგრევე შეიძლება ჩატაში ჩაყო. ხო, ერთ წამში შეიძლება ყველაზე უხეში სამუშაო აკეთო წყალში ჩაყო ხელები და იმდენი ხანია მოკლედ თიძზე ვიდრე არ გაიზდება ფრჩხილი და არ გამოჩნდება რომ დასაფარია კიდევ შემდეგი. მაგრამ აი მე რომ ვუყურე მოხსნის პროცესს, წვევი დამიდგა ყალყზე. Ai acrogor aris, ჯამრთელობა, საფრჩხილის ჯამრთელობა და სილამაზესთან ურთიერთობა. Ანანაიჯად, ამის სპეციალური სითხე არსებობს გელი ლაქის მოსახსნელად. ეს იფუთება სპეციალური საშუალებებით და ძალიანაც თავისით ძრება. Არანაირი ზალდატანება არ ჭირდება. ის იხსნება გელი, დნება კი და ცოტა ფრჩხილსაც აყოლებს. Არანაირი. Modis me vikneb dges skeptikuri, kho, ro upro meti informatsia gamoqene. Ikna gamoqenebuli es metodi, anu saqiro dro ar daitsavle am protseduris 15 tsuti unda saertot shefutva, shefutruli unda iqos 15 tsuti. Tu tvkat adre 2 tsuti gavida da mashinve daiqe moxsna, ratkomonda is ar ari gam ase tvkat gaxsneli da imas uke zaldatanebas chirdeba da tavistavat pchkhilis zedapiruli pirpitats miqveba, magram tu davitsavt imas ro 15 წუთი შეფუთავთ, ხო? ის უკვე მთლიანად თავისით იხსნება ამ სითხის მეშვეობით და ფაქტიურად მხოლოდ მოცილება გასჭირდება ხის ჭრილი. Მე მაინც არ გავიკეთებ. ეხლა იცით რა მაინტერესებს? ტენდენციები ფრჩხილის მოდის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ თუ გავიხსენებ ჩვენი დედების პერიოდს, ბაიკო შეთან უფრო მაქვს ეს ფრაზა, სულ სხვანაირი ფორმის ფრჩხილი და ფერები იყო მოდაში, ხო? სულ იცვლება, ხან კვადრატულია, ხან ოვალურია, ხან გრძელი უნდა იყოს, ხან მოკლე უნდა იყოს. დღეს რა ტენდენციებია ფრჩხილის მოდაში? პერლამუტრი მოდაშია ის. დღეს უფრო შემოვიდა ესეთი თანამედროვე მეთოდები, ნუ ფორმა საერთოდ ინდივიდუალურად თვითონ მომხმარებელზეა დამოკიდებული და ხელის რომელ ხელს რომელი ფორმა უხდება. ხა ჩვენ მაგალითად მომხმარებელს თავაზობთ, რომ მის ხელს როგორი ფორმაც მოუხდება, ის შევთავაზოთ. მაგრამ რაც შეეხება ტენდენციებს, ხო, ნუ ესე შემოდის და დღეს ესეთი ომბრეს მეთოდი არის, ანუ ფერების გადაყვანა. Ახლა ნანა გააკეთებს ერთ ფრჩხილზე სწორედ ამ ტენდენციას. ძალიან ძელი და წვეტიანი ფრჩხილი აღარ არის მოდაში, кайხანი. ბარბარაზანდის. დაახლოებით ყალავე. Ну, ქართველები ნაკლებად იკეთებენ. ნაკლებად. მეგონი ლამაზიც არ არის. Да, მუქ ფერზე რა სიტყვით, ისევ აქტუალურია თუ? Რა თქმა უნდა, მუქი ყოველთვის აქტუალური იყო და ფიქრობ, რომ აქტუალურია. ახალგაზრდების უმეტესობას მოსწონს. Da, și ratichete, ben. Am uitat la sacmotor tulia, am uitat la nesi am uvarte. Peradi, a, peradi, la kebi, cu la... Peradi, la kebi, cu la... Sunt acondis arsenal și hoim, te rog, ați mărit, să ați uit, hove, cliente, bi, han, țoane, ne mă, han, lucie, han, uiteli. Te sezon, ne pse scaci, ne romel sezon, sue, hebit, tau, stau, perebi, misi, mi, hebi, tari, stau, mi, te public. Კეთანხმებით აბსოლუტურად და მე მინდა რომ გოგოებო თქვენ რამის საწინააღმდეგ ხوار აქვთ ექიმ დერმატოლოგი რო შემოვიპატიჟო ხან არა მე უბრალოდ ის რა მინდა ერთი ვთქვა რომ
ჯერჯერობით ვარ აღფრთოვანებული, იმიტომ რომ პირველად შედევნდა გააშრო. იმიტომ რომ არის ძალიან ბუნებრივი და არაჩვეულებრივი რაღაცა სილამაზის ეს სადა. ბატონი ნინო ლომსაძე დერმატოლოგი შემოვიპატიჟე. Ავტონინა მოგძანდი, გამარჯობა. მოგძანდი, გამარჯობა. ახედა ერთი რიცი ეს აღფრთოვანებულება ძალიან Ez la plapi are kneba. Are kneba la plapi? Chakreba, ara, chakreba da iknelum shvidita tsqnari peri. Kavdonino, ai me gamotkvi ragatsa skepticizmi, ai seti zhan zlierat kimiuri protsedurebis da mekanikuri dazianebebis mimart, romelis წინააღმდეგი კი არა ვარ, სილამაზე ითხოვს მსხვერპს და ცოტა რომ ფრჩხილი დავიზიანო, თუ ეს ძალიან ლამაზია, მე მგონი არავინ არ ვიტყვით ამაზე უარს, მაგრამ აი ექიმის გადმოსახედიდან როგორია ეს ყოველივე? Მე ვთვლი რომ მთავარია ფრჩხილზე მანიპულაციები ჩატარდეს სტერილიზებული ინსტრუმენტებით, ეს პირველ რიგში სტერილიზაცია მოხდეს ნამდვილად სათანადო, არ უნდა მოხდეს კუტიკულის დაზიანება, არც მორგვების ფრჩხილის მთლიანობა, არ უნდა მოხდეს მთლიანობის დაზიანება ფრჩხილის და არ უნდა იქნას ნახმარი ალერგიის სხვადასხვა სიტი რაღაც გამომწვევი ალერგიის გამომწვევი ნივთიერებები. რომლებმა შეიძლება გამოიწვიოს შემდგომ სხვადასხვა რეაქციები, არასასურველი რეაქციები ადამიანში. ალბათ ამ ნივთიერებების ხმარების წინ მე ვთვლი რომ საჭირო იქნება მათი მოსინჯვა კანის ზედაპირზე, იმიტომ რომ ნებისმიერმა ნივთიერებამ შეიძლება მოახდინოს ალერგიული რეაქცია შემდგომში. და თუ ჩვენ ვაკეთებთ აქ თქვათ ფრენჩს ან ვაკეთებთ სერიოზულ ფრჩხილის დაგრძელებას, მე მინახავს ეს როგორ კეთდება. სერიოზული პრეპარატები ხმარება და რაც უფრო კეთილსაიმედო პრეპარატებს ვიხმართ, უკეთესი იქნება. რა თქმა უნდა, ოსტატობა. რა თქმა უნდა, პროფესიონალის მიერ უნდა იქნას ეს. ქაზანინო, როგორია ფრჩხილის სტრუქტურა, იმიტომ რომ გვინდათ ვარ გვინდა რაღაცა მექანიკური დაზიანება მაინც ხდება ხოლმე. სწრაფად ხდება მისი აღდგენა, ან შეიძლება რამეთი დავეხმაროთ? Ცეთრა პირველ რიგში უნდა განვიხილოთ თვითონ ფრჩხილი, როგორი აგებულებისა, ჩვეულებრივი ჯამრთელი ფრჩხილი. ვიზუალურად გამოიყურება ძალიან ლამაზად, მიმზიდველად, არანაირი მანიკურის გარეშე, ანუ ეს არის პრიალა, მოვარდისფერო, ზედაპირი არის სწორი და ერთგვაროვანი, კიდეები არ არის დაყოფილი, არის ასევე სწორი, არ არის ფშუნადი, იჭრება ძალიან ადვილად და არ ხდება ჩაზრდა მისი კიდეებში, ანუ ფრჩხილის მორგვებს ვეძახით ჩვენ გვერდითა კიდეებს, ანუ ზრდა აქვს სწორი და არ არის განცალკებული ფრჩხილის საწოლისაგან. ეს არის ჯანმრთელი. თუ არ გვაქვს ასეთი, იმის და მიხედვით რა დაზიანება გვაქვს, ვთქვათ, საიდან დაიწყო დაზიანება. აი გეტყვით, ყველაზე ხშირი მე მგონი არის შლა, ხო? როდესაც ფენებად იშლება ფრჩხილი. ანუ თქვენ გაქვთ ხედველობაში ხაზი რომ გაუჩდება ფრჩხილის ბოლოსკენ. თეთრი ასეთი ხაზი და შემდეგ იწყება ფრჩხილის თითქოს გაორება ქვედა ნაპირიდან. თუ ამ შემთხვევაში, ნუ ჯერ ერთი ამას ამ ხაზს ტერის ხაზები ეწოდება და მიურკეს ხაზები სხვადასხვაა და ეს უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისაგან. თუ ფრჩხილი ორ ფერში გვევლინება, ანუ ეს არის ტერის ხაზები, შეიძლება იყოს ფრჩხილი მოვარდისფერო და თეთრი, ეს ისედაც უნდა კონდეს ბოლო თითქოს მოთეთრო, მაგრამ ნუ ფრენჩით ვახცევთ ამას, ფრენჩს ქვია ასეთ მანიკურს, როცა ცდილობენ ეს აქცენტირებული გახადონ, მაგრამ ეს უკვე აქცენტირებულია და აქცენტირებულია ზედმეტად და ეს უკვე დარღვევაა. ეს შესაძლებელია სხვადასხვა შინაგან დაავადებებზე მიუთითებდეს და ვთქვათ, ეს მიურკეს ხაზები და ტერის ხაზები შეიძლება ქონდეს ჩვენ გულსის დარღვთა დაავადების, ვთქვათ, გიპოალბუმინების შემთხვევაში. ალბუმინის ნაკლებობა არის სისხლის შრატში. ეს არის ციროზისა, არა, თირკმლის პათოლოგიის შემთხვევაში შეიძლება გვექნეს ასეთი შემთხვევა. აი ბავშვობაში რა საჩუქრები ქონდათ? ეს არის საჩუქრები, რომ ქონდა საჩუქრებს. ეხლა აღარ მაქვს. ეგ მარტო ბავშვები არანაირ დეფექტს არ მიუთითეს ფრჩხილისას. ბავშვობაში ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე ესენი. მთავარია საჩუქრები არ იყოს
avispel sahis, anu, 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 ასაკთან ერთად, ფეხსაცმლის არასწორ ტარებასთან ერთად, იჩეჩქვება ეს ფრჩხილი, ფუჭდება, ხვიჭდება, ძალიან უხერხული სანახავია ხოლმე, ხშირად დაფარვაც კი არ შველის და მე გამიგია რომ ძირითადად ეს არის სოკო, რომელიც არ არის გადამდები, არ არის საშიში, მაგრამ აბსოლუტურად არ ექვემდებარება მორჩენას. როგორ არ ექვემდებარება? Ну, ფრჩხილის მოცლა არის საჭირო, რა რაღაცა. Არა, აღარ არის საჭირო. Თურმე აღარ. Აბა, აღარ არის საჭირო, არამედ ეს თქვენ რომ თქვით, გაყოფილებ შნადი ფრჩხილი, შესქელებული, რელიეფ დაკარგული, გაყვითლებული, გაყავისფერებული, ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს მართლა სოკოვანი პათოლოგია შეიძლება იყოს, სოკოვანი პათოლოგია შეიძლება დაიწყოს არადაზიანების შედეგადაც კი, არამედ თავისთავადაც. ხო. მაგრამ შეიძლება დაზიანება, რა თქმა უნდა, უმეტეს შემთხვევაში ახლავს თან და წინაპირობა. Ამ შემთხვევაში საჭიროა მოგმართოთ ჩვენ დერმატოლოგებს, იმიტომ რომ შესაძლებელია ეს არ იყოს სოკოვანი პათოლოგია და არამედ იყოს სრულიად სხვა პათოლოგია, რომელიც ასევე ასოცირებულია. Თქვა, მაგალითად, ყვითელი ფრჩხილის სიმპტომი არსებობს, ამაზე ალბათ შემდგომ ვილაპარაკებ. Ასოცირებულია სერიოზულ, აი თქვათ, ღვიძლის ციროსთან ეს ყვითელი ფრჩხილის სიმპტომი. Უნდა გავარჩიოთ, უნდა მოხდეს დერმატოლოგის მიერ დიფერენცირება, ეს არის თუ არა სოკოვანი პათოლოგია. Ამისათვის ჩვენ პირადად მოავერსის კლინიკაში გვაქვს კაბინეტში სპეციალური აპარატურა, მაგრამ არსებობს ასევე ლაბორატორიული კვლევის საშუალება, თუ ამითი ვერ მოხდა დადგენა, ხოლო შემდგომში კი ინიშნება მკურნალობა, რომელიც არის ძალიან ეფექტური, არანაირი აძრობა ფრჩხილის და ასეთი დამუშავებები აღარ არის საჭირო, მტკივნეული манипуляციები და აი ამ მკურნალობის შედეგად არის სრული განკურნება. Da, amodis, da, am ჯამრთელი ფრჩხილი, რა თქმა უნდა, ფრჩხილი ძალიან ნელა იზრდება, ეს ჩვენ ვიცით. 3-4 თვე ჭირდება, რათა მან დაფაროს ფრჩხილის საწოლი და არა მთლიანად იზიც. Და ჯამრთელმა ფრჩხილმა, რათა გამოდევნოს ეს დაზიანებული ფრჩხილი, ამისათვის დროა საჭირო და ღებულობთ აი ამ პრეპარატს, რომელიც გვენიშნება ექიმის მიერ და არის ძალიან უსაფრთხო. Da, cargi care să te repare. Așa că mi videt, ai da să șoale pe biari, să mi videt, am satvis, ჩვენ უნდა როგორც კი ოდნავ მაინც რაღაც გადახრას შევნიშნავთ ფრჩხილებზე. Თქვათ, შევამჩნიეთ ფრჩხილები ცოტა გათხელდა თითქოს, გახდა უფერო, არაბრიალა, ჩამქრალი ფერი გაუჩნდა. ან თქვათ, გაჩნდა ფრჩხილზე ესეთი პატარა სათითესავით ჩანაჭდევები, სათითი სიმპტომები. Ნებისმიერ დეფორმაციამ ფერი შეცვლა. Ან თქვათ, რაიმე ხაზები გაუჩნდა, ესე პარალელურად არ პერპენდიკულარულად აქცენტირებული, ასე ვთქვათ. Ან შევამჩნიეთ, რომ ფრჩხილის პროქსიმალური ნაწილი, ანუ სადაც ფრჩხილის ფესვი მდებარეობს, ანთებადი გახდა და შეწითლდა. Თქვათ, ასეთ შემთხვევაში უნდა მოგმართოთ ჩვენ. Სანამ მოგმართავთ სახლში. მომართო. Სახლში, იცით რა, სახლში თქვენ შეგიძლიათ ელემენტარულად ვთქვათ, რა გაიკეთოთ. Აი რაღაცა მოვლის წესები მინდა ფრჩხილის ისეთი, რომ გვითხრათ. Რომელიც არ ვიცი, დიახ, ჩაწერილი ხართ? Მობძანდით? აა, კი, კი, მე ჩავწერე ეს. მობძანდით, მობძანდით. ხილი კარებში არ ვიცი, მაგრამ ძალიან ბევრი მამაკაცი მიმართავს უკვე. ვიცი, მე წინ და ერთხელ მახსურვილი. ხილების მოვლას რა ძალიან. რეკლამაზე ჩემი და შენი ჯერია, დიმიტრი ობოლაძე გაიცანეთ, შემოგვერთდით. მოგვიანდა საპატიო მიზეზი. კი, კი. Kaldanina, ხა გისმენდით და ის რა შეკითხვა გამიშთა, თქვენ დადიხართ სალონში თუ თქვენ თვითონ დავდივართ ფრჩხილებს? Მე სალონში დავდივარ, მაგრამ ჩემი ინსტრუმენტები. Თქვენ ინსტრუმენტი, რატომ არენდობით იმ სალონს, თუ მაინც აი სექსია მომეთ? Ერთი რა, ფრჩხილის იმისათვის, რომ ინსტრუმენტის დეზინფიცირება მოხდეს, ამისათვის ძალიან დიდი თანხებია საჭირო. Აი ჩვენს კლინიკაში დეზინფიცირებაზე და სტერილიზაციაზე ეხარჯება უზომო თანხები, მე ეს ვიცი ზუსტად და
ar fi ce harogor hteba salonepsi. Albat, albat, arsebov salonepsi, sadat hteba normaluri sterilizatie. Ești ti salon, dar este ucrat. Ne pirada tu mizgivar salon și da armii maxtan instrumente. Meșcemi neba, me picrop, vitrov, aparatura sunt davat valiero. Am gândit mă tarunda etzgin. Dar asta e rugor de chlebier, magas. Dar nu mi-a niciat că te vezi aud chlebier. Am gândit că l-am gândit că e tot. Dar tu te rugor, ai când chonos o dată, aparatura sterilizația. Da, copilul aparatură ți-a gătit acuitoarele bia. Ma cred mama vedros, ce în tava zoptro mai stăm și uite este. Dați mă des, misi s-a cutari na grebi ca agetos. Albatul ca te sic neba. Nu vi se-ți au și se-ți le bluberat, cum am unde magram. Am cred ce uite maximalul a duit sapt martelat să am pirobus. Neu studiez, ho este cu ei. Italian argint. Este individual, dar eu gustez așa fel de aguarie. Cereba are scuola peritit, cum este Gerardi. Tu crezi că anca argule băși? Italian argint. Este cu ei tânșe de la șeiz, le bă. Mi se. Și am dugam și unde am avut în notă cu at pchirlis mojra magrat letrat cuanda arunda chavjrat morgue bihrmat ano vitamine bishezelva damtsavira segi aise unda mvaqt inot tsori mojra da tsori gaklebo arunda mvaqt inot zedmeta da mojra rata mel shemovikunto da mojra chatsoli ar davizianot da zrda ar ipos aras tsori pchirlis ano chatsrdel pchirlis rasat sakheba da kristines mouzos reklamis dros tkeni gamokitkha vitor una gavidot reklamaze samzoharot Dimitri, mă uit de auri. Da, mă uit de auri. Da, mă uit de auri.